დიდრების დაბეგვრა თუ დამატები თის აბიუჯეტო შემოსავლები. შემოსავლები სამსახური ფიზიკურ პირებს ქონებრივი დეკლარაციის შევსებისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდებს. თუ ფიზიკური პირისა და მისი ოჯახის შემოსავალმა წლის განმავლობაში 40,000 ლარს გადააჭარბა ხოლო საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთი 5 ჰექტარს აღემატება, მას ქონების გადასახადის გადახდა უწევს. ფიზიკური პირის ქონების დეკლარაციის წარდგენის ვადა საგადასახადო ორგანოში დღეს 1 ნოემბერს ღამის 12 საათზე იწურება. შესაბამისად ფიზიკურმა პირებმა, რომელთა საოჯახო შემოსავალი 2012 წელს აღემატებოდა 40,000 ლარს, შემოსავლების სამსახურის პორტალიდან საკუთარ ვებგვერდზე უნდა შეავსონ დეკლარაცია და გამოგზავნონ შემოსავლების სამსახურში. შემოსავლების სამსახურის ინიციატივას კერძო პირის ქონების დაბეგვრასთან დაკავშირებით დამატებით გადასახადად აფასებს ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი. მისი განცხადებით, საზღვარგარეთ აპრობირებული მეთოდი მოსახლეობისთვის ჯერჯერობით ნოვაციაა. გადასახადი რაც ნაკლები იქნება უკეთესია და ბუნებრივია, ნამდვილად არ მიხარია რომ კიდევ დამატებით გადასახადი იმას გადასახდელი, მაგრამ როგორც ვიცი თითქმის ყველა ქვეყანაში არსებობს ეს ქონების გადასახადი. უბრალოდ ჩვენთან ეს ახალი ხილია და სადღაც ბოლო დღეს ვავსებთ ყველა. ექსპერტი კი ქონების გადასახადის მნიშვნელობაზე საუბრობს. ირაკლი ლექვენაძის განცხადებით, ფინანსთა სამინისტროს ეს გადაწყვეტილება ბიუჯეტის რეალურ ზრდას არ გამოიწვევს. შემოსავლების სამსახურის პროექტი მხოლოდ მაღალ ანაზღაურებადი მოქალაქეების დაბეგვრასთან ასოცირდება. მე ვფიქრობ, რომ საერთოდ ერთიანი მიდგომა თუ იქნება ყველა გადასახადის გადამხდელის მიმართ, იქნება ეს ფიზიკური და იურიდიული პირი, ეს უფრო გამართლებულია. ამიტომ მთლიანობაში ხა ვერ ვიტყვი, რომ ეს რაიმე მძიმე ტვირთად აწევა იმ ადამიანებს, ვინც ამ გადასახადის გადამხდელია, თუმცა უფრო მეტი ლიბერალიზაციისთვის მე მივიჩნევდი, რომ საერთოდ არ არსებული ხო მსგავსი ტიპის გადასახადი. მოქალაქეების ნაწილი, რომელიც ტევესამმა გამოკითხა, მიიჩნევენ, რომ დასაქმებული ადამიანები, რომელთა წლიური შემოსავალიც 40,000 ლარს აჭარბებს, ქონების გადასახადს აუცილებლად უნდა იხდიდნენ. თუ 40,000 ლარი აქვს შემოსავალი და 40,000-დან 100,000-ამდე, რაც არის ეს ლიმიტი დაწესებული, უნდა გადაიხადოს, მაგრამ აი ეს ანუ ქვევით ყოფ ადამიანებს არ ეკუთვნის. შემოსავლები თუ 40,000 ლარზე მეტი აქვს, დოლარზე მეტი აქვს, თქვათ ესე იგი ადამიანს აქვს ახსრები, რომ იარსებოს. მაშინ უნდა გადაიხადოს. ფიზიკური პირებისთვის ქონების გადასახადის ბოლო ვადა 15 ნოემბერია.